გამარჯობა, მე ხლა პარიზში ვარ, მონმარტზე, ულამაზეს უბანში. ვარ დალიდას ძეგლთან, ბიუსტთან. ეს ქალბატონი, ვინც არ იცის, ეს იყო იტალიური წარმოშობის ფრანგი მომღერალი და მსახიობი და ტრაგიკულად დაასრულა სიცოცხლე. ეს მისი ბიუსტია და რატომღაც ასეთი წესია აქვს, რომ ვისაც, ნუ ამბობენ, რომ სიყვარულის გამო მოიკლა თავიო და მამაკაცები მოდიან აქ, კერძზე რატომღაც ადებენ ხელს და ეს არის რაღაცა ოცნების ასრულების აქტი თუ ტრადიცია, რომ შეყვარებული მამაკაცი მოვა, კერძზე დაადებს ხელს. აი ხედავთ, რომ გადაყლეფილია, ნახეთ კერძი. აი როგორ არის. და მოკლედ შეყვარებული მამაკაცების თავშესაფარია დალიდას კერდის ამბავი აქ. მე მაინც ბიოლოგიურად აქტიური მკერდის მომხრე ვარ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ვისაც გინდათ, რომ დალიდას მკერდ შეეხოთ და არ გაქვთ საშუალება, რომ ჩამოხვიდეთ და თქვენი სიყვარულის რაღაცა სრულები აიხდინოთ, მე დაგეხმარებით ამაში და თქვენს ნაცვლად მე შევეხები დალიდას რკინის მკერდს. მობრძანდით? აი ფელა. აი ძალიან ცივია. წარმატებები პარიზიდან.